პირველ რიგში უნდა აღინიშნოს, რომ ეს ბიჭები ჯანმრთელი ცხოვრების რიტმით ცხოვრობენ და არიან მაგალითები ახალგაზრდობისთვის, რომლებიც დღესდღეობით კიდევ არ არიან დასაქმებულები, არ არიან სპორტსმენები და ეს არის სპორტის სახეობა, რომელთაც შეიძლება ადამიანი დაკავდე და მიაღწიო გარკვეულ წარმატებას. ეს არის ძალიან კარგი და მაგალითის მიმცემი უნდა იყოს ახალგაზრდებისთვის და რაც შეეხება დახმარებას, ჩვენი მხრიდან ალბათ ქალაქელები თვითმართველობას ყველაფერს გავაკეთებთ იმისათვის, როცა მოგვეცემა იმის საშუალება, რომ ეგუჭოს უთუოდ ნახევარფინალში, გარკვეულწილად მოუწოდებთ მოსახლეობასაც, რომ ხარში დაუდგნენ და SMS საშუალებით თუნდაც თუ SMS-ით დაეხმარონ იმ ხალხს, რომელიც აკეთებს იმ საქმეს და სას ფილარმონია ფეხზე წამოუდგა და წაშიც შეწყვიტა პროექტი ვორკაუტის, რომელიც წარმატებით განხორციელდა და ქალაქში ძალიან მალე დაიდგმევა ის სამარჯიშო ძელები, რომლებიც ამ სპორტის სახეობას ეხმარება წარმატებით მოწევაში. ნიჭიაში ჩვენი მონაწილეობის მთავარი მიზანი იყო სტრიტ ვორკაუტის პოპულარიზაცია საქართველოს მასშტაბით. ეს არის საქართველოში ახალი მიმდინარეობა და ჯერ ბევრი არ გეცნობს და არ იცის ამ მიმდინარეობის შესახებ. ხო, რაც შეეხება ჩვენ მიზანს, ჩვენი მიზანია საქართველოში რაც შეიძლება მეტი სავარჯიშო მოედნები იყოს. სავარჯიშო მოედნებში ვიცხოვრობ ღია ტიპის ძელებს, ორძელებს, სადაც ნებისმიერ ადამიანს შეიძლება უფასოდ ვარჯიშოს და ყველანაირი განახარჯების გარეშე ვიცხოვროს ჯანმრთელად, იყოს ჯანსაღი და იყოს მრავალ ძლიერ. მიზანია საქართველოს მასშტაბით იყოს რაც შეიძლება მეტი ღია ტიპის სავარჯიშო მოედნები. რადგანაც საქართველოში ძალიან ბევრ ახალგაზრდას უნდა ვარჯიშის დაწყება, მაგრამ სახსრობის გამო ხშირ შემთხვევაში ისინი ამას ვერ იწყებენ და ეტანებიან არაჯანსაღი ცხოვრების ძველი გამარჯვების შემთხვევაში ჩვენ ვაპირებთ პროექტი ჩილის პრიზით გავაშენოთ რაც შეიძლება მეტი ღია ტიპის სავარჯიშო მოედნები საქართველოს მასშტაბით, სადაც ნებისმიერ ადამიანს წლის დღის ნებისმიერ პერიოდში შეიძლება მივიდეს და ივარჯიშოს სრულიად უფასო. მოსალოდნელად გადავწყვეტ იმის გამო, რომ რა თქმა უნდა გაგვიცნოს ხალხმა და აფასოს ჩვენი შრომა და გვინდა რომ ჩემი და ჩემი გუნდელებთან ახალგაზრდა თაობა მაიღოს მაგალითი და ყველა დაგავდეს ჯანსაღის ყოველთვის. ძახე მიში გვარჩიო და მარტო აკეთებ და საინტერესო ინტერესებს და ამიტომაც მომეწონა ეს ელემენტები და ილეთები შევხვდი. ამიტომ გადავწყვიტე რომ